გვაინტერესებს გაკეთებათ უარა ეს გზა, რადგან ზამთარში საერთოდ არ გაისლება იმ გზაზე. შიშით ვერც მანქანაში ვჯდებით, ფეხით გადავდივართ, მანქანა გადავა, მერე ვჯდებით შიგ. საერთოდ ქვეყანა რომ ძლიერი იყოს, ოჯახები უნდა იყოს ძლიერი. საქართველო ოჯახები ძლიერებამ გადაარჩინა. ტესას და მოყვარესას ქართული ოჯახი ყოველთვის გასცემდა ხოლმე საკადრის პასუხს. სამწუხაროდ ეხლა ამას ვერ ვიტყვით. გაღარიბდა ხალხი. გასაწყდა ხალხი იმის გამო, რომ მასობრივი უმუშევრობა არის და მე ვისურვებდი, რომ მომავალმა დეპუტატმა იზრუნოს ამ პრობლემის აღმოსაფრთხოლად.